დედა მოთხმის ხოვრებაში ვისუნდა ენდო ყველაფი გოდაზე რაღაცა სითხავს ერთმანეთის შემყურე იღებენ TikTok-ს გული არ ცხრებ ეცავ ხედო ცხვართა ფარასი ყალბეს ირგულე და მიწა როგორ დამსგავს ეს ბრუნავდა ჯგუფების სამართავს საგან მასას აცურთ მართორ ბოროტები ცატანა არ მაქვს ასეთები სატანა ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი არის არავის მსგავსი ჩემი თვალებიდან დანახული მიმიკა მომინდა ბევრი სამყაროსთან მეცხელვა შემეფე და კართან იყო თვალის საშინელი სანახავი აუტალა დამღალავი და მე კარგა ბევრჯერ ქთავზა ყვალი ჩევეშვის მას მივე ძალე გვამს მასაცევი მწვანე ფერი ჩემთვის არის ყველაფერი ზღვათა ღელუ ჩათას როლუ ჩემთვის მარსი საგანელი ცისხარკეთთა ძალათა აღმართა ყვედ აბსტრაქციას და უწყე ისევ ხატვა ტანში მოხლის ზღვათას მოძველ ბიჭო ბიცაც ხევი გავარ თავს სვეძახი განგსტარს ვიც მე ვოლ ძველს მას ამცირებ დროს უმოქმედო ბრაზას ვარტყავ მელნი ქურცელს ქაღალ თანამაზრი მომდის თამბო დამაზრს მარტო ფიქრის განჩრო ძრათა თარგმა სჭირდება განჩრო ტოლი ხედო ტალანტური ხედო ასეთია ჩემი გეგმა ვიდგენ რეჟიმს დილი და გაღვიძებიდან მინდა დაუწყებ კვლავაც მოქმედებას ასმოს უძვე უკნევით რობას არის კაიფს რელაქსის ალმი გამარჯობა კი ეს არ არის არაკი თანაც ასეთია ჩემი საუბარი უბრალოდ ვარ გავხდარი ცხოვრებისეულ ბევრ კატაკლიზმს ავც დიდინების სკროლოს მიყვე ცხოვრებას ხიმილით პოზიტივით შევხედე დღემჩაი არა სკროლვით ისეულ რა გაინტერესებდა ჩემი ცხოვრება და ჰობი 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 არის ძრელის სამყაროს ფერი ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი ჩემი ცხოვრება და ჰობი დედა მოთხმო ცხოვრებაში ვის უნდა ენდო ყველა ვიგოდაზე რაღაცა სითხოს ერთმანეთის შემყურე იღებენ TikTok-ს გული არ ცხრება როცა ვხედო ცხვართა ფარას ირგვლივს იყალბს დედა მიწა როგორ დამსგავს ეს ბრუნავს ამართავს და ჯგუფების საგან მასას მაცურთ მართონ ბოროტებით სატანა არ მაქვს ასეთები სატანა უბრალო ხალხს იყენებენ საცდელ ვირთხებაც ერიდეს სანახაობა რომ გართობა დეგცად ეს რაც ირგვლივ გლობალურად ხდება მას მეტიებს იყენები ბოროტი არის არ გადაგოძლევენ ყოველდღეოდ კითხას არ გადამიპოლირებდნენ საგნად იქცე ყოველდღე ვირუსი ინფექცია ძარცვა როგორ შევიყარო როგორ შევიცვალო როცა აქ სიყვარული აფუძენა ცოლი როგორ შევიყარო თვალჭინაცარი როცა არ უარ ბრმა და მე ისევ დავხატებები ნახატით გამოფერა და ცხოვრება და წამი დავიჭირე დრო და შევეხე მას მოვეფერე და ვთქვი სამყაროს რომელიც ღელავს და ისევ ვეკითხები ყოველდღე თავს საითუშველო ან რითიმი უჩეკა საქანი თავს და ისევ ხატა ვაფერადებ ნახატებს ისევ ბერად ფერადად ჩემი ცხოვრება და ჰობი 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 არის ძრელი სამყაროს ფერი და თუ შეხედავ ამ კადრებს ახლა ცოდე რომ კვლავ შენს წინაშე დგას რეალ განგსტა განგსტა დედა მოწმო ცხოვრებაში რომ ვის უნდა ენდო ყველა ვიგოდაზე რაღაცა სითხავს ერთმანეთის შემყურე იღებენ TikTok-ს გული არ ცხრებ როცა ვხედავ ცხვართა ფარას იყალბეს ირგვლივ და მიწა როგორ დამსგავს ეს ბრუნავდა ჯგუფების სამართავს აგან მასას მაცურთ მართონ ბოროტები ცატანა არ მაქვს ასეთები სატანა უბრალო ხალხს იყენებენ სასდელ ვირთხებაც ერიდეს სანახაობა რომ გართობა დეგცად ეს რაც ირგვლივ გლობალურად ხდება მას მეტიებს იყენებენ ბოროტი არის სარკად დაგვაძლევენ ყოველდღე ოთკუთხას სარკად ნერვების მანიპულირებულ საგნად იქცა ყოველდღე ინფექცია ვირუსი ან ძარცვა როგორ შევიცვალო ან როგორ შევიყვარო როცა აქ სიყვარულია ფულზე ნაცვალი როგორ შევიყვარო თვალში ნაცარი როცა არ ვარ ბრმა და ისევ მერე დახატე ფერ ფერადი ნახატი და დაიჭირე ცხოვრება და გააფერადე წამი შეხედე მოეფერე დატკბი დროს შეხედე სამყაროს